შუადღემში შვიდობისა, ეთერშია გადაცემა ახალი შუადღეგო ანცასთან ერთად. დღეს პარასკევია და რა თქმა უნდა ჩვენთან ერთად არის ჩვენი გადაცემის ფსიქოლოგი ქალბატონი ლიკა ბებურიძე. შუადღემში შვიდობისა ქალბატონო ლიკა. პირველ რიგში ძალიან ესეთი რთული დღე გვაქვს საქართველოში, ამიტომ პირველ რიგში მინდა რომ წუხარება გამოვთქვა და თანაგრძნობა ამ ძალიან დიდი ტრაგედიის გამო. დეხ საქართველოს უთანაგრძნობ, ეს არის მართლაც წარე რეალობა, თუმცა არ ვიცი, ალბათ ახლა ყველაზე მეტად სჭირდება ადამიანებს გვერდით დგომა, თანაგრძნობა, გამხნევება და ის, რომ ჩვენ ეს ყველაფერი შეგვიძლია. გვერდით დაუდგეთ, სწორედ აი ასეთ მომენტში ჩვენთვის ვირფას ადამიანებს, ჩვენს ქართველებს. პირველი ეს მინდოდა მეთქვა, მეორე მინდა ის ვთქვა, რომ ჩვენს ტელემაყურებელს მადლობა გადაუხადო, რომ აქტიურად გვიყურებენ. ეს ძალიან სახალისოა, ძალიან კარგია, ძალიან საინტერესოა და სახალისოა ის ფაქტი, რომ ყოველთვის არ მარტო დადებითი, არამედ უარყოფით მხარესაც აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენთვის ვართ ძალიან საინტერესოები. ამიტომ მადლობა თქვენ ჩვენი ეთერიდან. ახლა კი ჩვენს თემას გავაშვით. ღერებ მთავარი თემა ჩვენი ეს არის შფოთებისა და ფობიების მიზეზები და მათი მართვა. წინა გადაცემაში სრულყოფილად ვერ ამოვწურეთ სწორედ შფოთების თემა, ამიტომ დღეს გადაცემის პირველ ნაწილში მაინც ვეცდებით შევაჯამოთ და შემდეგ უკვე ძალიან საინტერესო თემა ფობიები, რომელიც დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრ ადამიანს აქვს. შუადღემშვიდობის ბატონებო და ქალბატონებო, უპირველესად გილოცავთ დღეს საოცარი დღესასწაული გვაქვს ჩვენ. ეს არის უფლის კვართის ჩვენი სვეტიცხოვლის დღესასწაული და ზუსტად დღეს აი ასეთი მტკივნეული გუშინდელი ტრაგედიის შემდეგ პატარა მარიტას გარდაცვალების, რომელსაც ძალიან ბევრი მიზეზებზე უნდა დავფიქრდეთ ჩვენ, ქალბატონ გვანცა, იმიტომ რომ აქ არ შეიძლება კონკრეტ ულად მარტო ერთი ადამიანი იყოს დამნაშავე, ზუსტად მეტი მოგვეთხოვება ჩვენ და დღეს ზუსტად ჩვენი თემა შიშები, შფოთები და ფობიები ზუსტად ამასთან დაკავშირებით იქნება ძალიან ბევრი ადამიანისთვის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან ყურადსაღები და გასათვალისწინებელი. ჩვენ წინა გადაცემაზე შიშებზე ვისაუბრებთ, შიშები ამოუწურავი თემაა და ზუსტად აი დღეს არის შიშების გაგრძელება. ეს არის შიშები უკვე როგორც თქვით რაციონალური დამოკიდებულება, რაციონალური შიშია, რაციონალური და ირაციონალური შიში გვაქვს ჩვენ და ირაციონალურ შიშზე ვისაუბრებთ მეორე გადაცემაში. ანუ გადაცემის მეორე ნაწილში ეს არის ფობიები, ხოლო პირველ ნაწილში კი შიშების შედეგად მიღებულ შფოთებზე, რომელზეც ძალიან ბევრი დედა დღეს გამწარებული, ძალიან ბევრი მამა გამწარებული და მე პირველ რიგში ვუსამძიმრებ ამ პატარა გოგონას, ამ ნიჭიერი მომავალი გოგონას, მშობლებს, ახლობლებს, კლასელებს, მთელ საქართველოს ვუსამძიმრებ, ყველა მოზარდს, ზუსტად იქ მყოფ იმ ბავშვების შვილებს და ყველას გთხოვთ, ბატონებო და ქალბატონებო, რომ ამ შიშს სხვანაირად დავხედოთ. ეს არის უფრო მეტი გაუფრთხილებლობაც, ეს არის ბედის წერასთან ერთად, ეს არის ზუსტად მეტი მზრუნველობის გამოჩენა და მეტი პასუხისგებლობის გამოჩენა, ქალბატონო გვანცა, ყოველი ჩვენთაგანის, იმიტომ რომ რაც დაუსრულებელია, ზუსტად მაგაზეც ვისაუბრებთ, რომ სტიქიები არის საოცარი რაღაც, ეს არის წყალი, ეს სულ საუბრობთ ჩვენ ამაზე, ხო? ეს ასეთი ხელაღებით, ასეთი უბრალოდ მისახედი არ გახლავთ, ბატონებო და ქალბატონებო, მიწა, რომელზეც ჩვენ მდგავართ მყარად, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი წყალი, რომელსაც ჩვენ მივირთმევთ და ჩვენი სხეულის თითქმის 80% არის წყალის შეადგენს, ხო, შემცველობა და ოკეანეები, აი ზუსტად ეს აგრალური მდგომარეობა, ართქლების შემდეგ კენულად ქცევის, თოვლად მოცვლის, მდინარეება წამოსვლის წყლის გარეშე, ხო, არაფერი აბსოლუტურად არ მზარდება და ნებისმიერი რაღაც, მით უმეტეს ჰაერთან ერთად, მით უმეტეს ჰაერი, რომელიც დიახ ძალიან გასათვალისწინებელია, რომ ჟანგვა ელემენტარულად რო ვნახოთ მათი დამოკიდებულება, მათი სიძლიერე, ამ სტიქიების მნიშვნელობა ცოტა სხვანაირად მივაქცევდით, მეტი სიფრთხილით ყურადღება გვექნებოდა, იმიტომ რომ ვაშლი, რომელსაც ჩვენ გავფრცქვნით ზუსტადაც და დავდებთ ცოტა ხანში, დავინახავთ, რომ ავტომატურად მიდის ზუსტად ჟანგვა, აღდგენითი პროცესი, ანუ ჟანგვა ვაშლის და დავინახავთ, რომ თუნდაც გახეხილბავთ, რომელსაც პატარა ბავშვებს უხეხავთ, ჩვენ მივირთმევთ, როგორ იცვლება ფერი და ზუსტად ის მზე, ის სამყარო, ის კოსმოსი, რომელზეც ყველა სიტყვას იმახსოვრ
ცხოვრებს ჩვენსაც. ეს ოთხი სტიქი არის ძალიან მნიშვნელოვანი და ეს შადრევნების თემა, ეს დამიწების თემა, ეს წყლის გატარების, დენის დარტყმის, არა აქვს მნიშვნელობა, მეზობელი ჩამოგვრეცხავს და დენის დაგვარტყავს და ძალიან ცუდი სტრესი და შფოთები გვაქვს გადატანილი, თო აი ასეთ შემთხვევაში მიღებული შიშები და შფოთები, რომელიც ისედაც დამძიმებულ ქვეყანას, ისედაც ასე გასაფრთხილებელ ქვეყანას, ისედაც ასეთი მოზარდების გარდამტეხ ხასაკში არ შეიძლება ახლა ერთმანეთს აბრალოთ იმ პარტიამ, ამ პარტიამ. ეს არის ყველაზე დიდი უპასუხისგებლობა, რომ ერთმანეთს აყვეთ, ბატონებო და ქალბატონებო, პირიქით თავი უნდა დავღუნოთ, ჩვენ ყველა ვართ დამნაშავე, უნდა დავხაროთ თავი და ეს უნდა გამოცდილებად მივიღოთ, ისევე როგორც დღევანდელ შიშებზე, ანუ შიშების ფობიებზე და იმ შფოთებზე, რომელიც შიშებიდან გამომდინარეა და ზუსტად აი იმ შიშებიდან გამომდინარე შფოთებზე ვისაუბრებთ ჩვენ პირველ გადაცემის პირველ ნაწილში, ხოლო მეორე ნაწილში ვისაუბრებთ, როგორც ჩვენ უკვე დავაანონსეთ, ფობიებზე, რომლებიც განსხვავდება, განმარტავთ ახლა ერთად, თქვენთან ერთად, მათთვის, ვისაც ძალიან შეშფოთებულები არიან, ძალიან ბევრი მშობელი მწერს, რომ აღარ ვეღარ იძინებს, ვეღარ პოულობს სიმშვიდეს. ზუსტად ეს არის სიმშვიდის დარღვევა. ჩვეულებრივად ის შიშები, რომელიც ჩვენ წინა გადაცემაზე ვისაუბრეთ, ეს არის გამაფრთხილებელი, დამაბრკოლებელი, მანიშნებელი ჩვენი, ზუსტად წითელი სამთები, რომ სადღაც არ შეიძლება წყალში შესვლა, თუ ცურვა არ ვიცით, ფეჩზე ხელი არ უნდა დავადოთ, თუ ან ნებისმიერ ბატარეაზე, თუ ეს დავწავთ, ორთქთან ახლოს არ უნდა მივიდეთ, თუ მანქანას წინ არ დავუდგეთ, თუ ასე შემდეგ, ხო? ანუ ისეთი ოჯახი არ შევქმნათ, რომელიც თავიდანვე არასასურველია და ისეთი მეგობრები არ ავირჩიოთ, რომელიც საფრთხეს შეგვიქმნის ჩვენ შემდეგ და ზუსტად შფოთებში გადავა ჩვენი ცხოვრება, იმიტომ რომ კითხვის ნიშნის ქვეშ დგება ბატონებო და ქალბატონებო, ზუსტად იმ ადამიანებთან ურთიერთობა, რომელიც ჩვენს გვერდით არის, იმიტომ რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენს ცხოვრებაში, სად ვცხოვრობთ, რა გარემოში ვართ, ოჯახში როგორ ვართ, როგორ ვართ აღზრდილი, სად ვმუშაობთ, ქუჩაში, სოციუმში, თუ სხვადასხვა ადამიანებთან ეს არის ინსტიტუტი, თუ ეს არის ლექტორები, თუ ეს არის ნებისმიერი სამსახური, სადაც ჩვენ მუშაობთ, თუ ვურთიერთობთ, თუ მოღვაწეობთ, თუ კომუნიკაცია გვაქვს, ეს სუპერმარკეტი იქნება და ცუდად მოგვექცევიან და მე აღარ გვინდა იქ შესვლა, თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ნებისმიერი გარემოება, ანუ ზუსტად სოციუმს, გარემოებას, გარემოს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, მაგრამ ყველაზე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ზუსტად, სულ გვეკითხებიან, საიდან მოდის ქალბატონო ლიკა, ამდენი შფოთები, რომელიც მე მაქვს ჩემთან მოსული ადამიანები, როგორც იცით ბატონებო და ქალბატონებო, მე კერძო ფსიქოლოგიის ძალიან დიდი გამოცდილება მაქვს, მძიმე რთულ кейსებზე ვმუშაობ და უმეტესი ნაწილი არის ზუსტად თავდაუჯერებელი ადამიანების, ადამიანების, რომლებსაც თვით შეფასება აქვთ დაკარგული. რა მიიყვანა ამ შედეგამდე ისე? კი ბატონო, საკუთარ თავზე რა მიიყვანა ქალბატონო გვანცა და პირველ რიგში ამ ყველაფერს, ჩვენი შფოთების მიზეზებს, სათავე ყოველთვის ყველა მეცნიერი, ყველა მკვლევარი, ყველა ფსიქოლოგი თუ ფსიქიატრი ზუსტად იქ იმ დასკვნამდე მივიდა და შევჯერდით იმაზე ბატონები და ქალბატონები, რომლებიც ამ თემაზე ვმუშაობთ, რომ მისი სათავე მაინც ყოველთვის მოდის, ფესვები მოდის ზუსტად მშობლებისგან, ოჯახისგან, უნდობლობისგან, არმიღებისგან, არ მიმღეობა არ აქვს, არ ჯერათ ადამიანებს მათი, ეს შეიძლება იყოს დედა, შეიძლება იყოს მეზობელი, შეიძლება იყოს ეს მასწავლებელი, შეიძლება იყოს ლექტორი, გაჩნია რა სხვადასხვა ასაკში, ვის უფრო როგორ უმძიმდება და ვის უფრო როგორ ურთულდება, ესა თუ ის ბავშვობის დროინდელი ტრამვა, რომელიც მუცლად ყოფნის პირველი წამიდან იწყება. თუ დედა, რომელიც ბავშვი ყავს მუცელში, მუცლად მყოფი ბავშვი ჯერ კიდევ დედის წიაღში იმყოფება, სადაც რა თქმა უნდა ძალიან კომფორტულად გრძნობს თავს, თუ კი მას საფრთხეები ექმნება ალკოგოლზე დამოკიდებული მამისგან, ადამიანებისგან, ვისაც აღარ მოეწონათ, გავიდა რამოდენიმე თვე და ეს ქალბატონი აღარ მოწონთ, თუ სხვა რაღაცას ელოდნენ, ვიღაცას მატერიალური შეხედულებები ქონდა სხვა
ანაირი, ვიღაცა მერე საყვედურები, ძალიან ხშირი შემთხვევა მაქვს. მე ყველგან მუშაობ, როგორც ვინც იცის უკვე და ვინც არ იცის, მინდა გითხრათ, რომ 555 727 767 და 597 17 23 ბატონებო და ქალბატონებო სულ ჩართულია და ნებისმიერი ადგილიდან შფოთებზე საუბრობთ ახლა ჩვენ შიშებზე და ფობიებზე და ემიგრანტების გარეშე ამ თემას ჩვენ ვერ გავცდებით, ვერ გავივლით. მე ხელში ბურთები მიჭირავს ბატონებო და ქალბატონებო და ამის აი ამ ბურთების ამბავს და აი ამ ჩაყრილი ნეგატიური ბურთების ამბავს აუცილებლად ამ შფოთებთან ერთად და შიშებთან და ფობიებთან ერთად ვისაუბრებთ და ემიგრანტებს განსაკუთრებით, ვისაც უწევს უმძიმეს მდგომარეობაში ყოფნა, უმძიმეს პაციენტებთან ყოფნა, ადამიანებს, ვისაც უვლიან სხვადასხვა ფსიქიკის, ფსიქიატრიული აშლილობის ხშირ შემთხვევაში, როგორც ფსიქოლოგია დარღვეული, ასევე არამარტო ფსიქოლოგის სერვისი ჭირდებათ იმ ადამიანებს, ვისაც უვლიან, არამედ ფსიქიატრის ხშირ შემთხვევაში, იმიტომ რომ იღვაწეს, იცხოვრეს, რაღაცა ტრავმა დაემართათ, უმეტესი ნაწილი მათი არის ლოგინში ჩავარდნილი და ამიტომ არის ხოლმე, რომ მთელ მსოფლიოში ჩვენს უსაყვარლეს ქალბატონებს და ბატონებს უწევთ ხოლმე ხშირ შემთხვევაში, როგორც პატარა ბავშვებთან ურთიერთობა, როგორც სხვადასხვა ფსიქოლოგიური დარღვევის თუ სხვადასხვა ოჯახში შექმნილი პრობლემების თუ სხვადასხვა ტრავმების დროს მიღებული, იმიტომ რომ თუ მოსავლელი არ არის, რატომ დაიქირავებენ, ხო? რა თქმა უნდა, არის ნაწილი, რომელიც არის უვლის, არამარტო სახს უვლის, გარემოს, ბახს და ასე შემდეგ. უმეტეს ნაწილს ადამიანურ რესურსებთან გვიწევს ურთიერთობა, ბატონებო და ქალბატონებო, და პირველ რიგში ჩვენს ემიგრანტებს და ჩვენთან აქ მყოფ ადამიანებს, ვისაც მანქანა შემოგვივარდა სახში, ხო, ადამიანების გაუფრთხილებლობის გამო და შფოთვები გვაქვს სხვადასხვანაირი ფორმით და უნდა ვიმუშაოთ ჩვენს თავზე და უნდა გამოვიღოთ სპეციალისტების და იმ ადამიანებს, ვისაც ამცირებენ, ვისაც საყვედურებენ. და ქალბატონო გვანცა ზუსტად მაგას ვიცახი, ბავშვობიდან იღებს, თქო, თუ თავიდანვე, ბავშვობიდანვე აქვს ამ ადამიანს პრობლემები, ვიღაცას არ მოწონდა, საყვედურებს ეუბნებოდა როგორ ჭამ, რას გავხარ, რა სულ ბინძური მოდიხარ, ან როგორ ვერ სწავლობ, როგორ უნდა გაჯობოს იმ მეზობელმა თუ მეგობერმა თუ მეგობარმა თუ ასე შემდეგ. ბატონებო და ქალბატონებო, ხშირად არის, როდესაც ადამიანი იბნევა, დიახ, იბნევა და გაკვეთილს ვერ ყვება. ზუსტად ეს არის, რომ არ ვიცით როგორი დამოკიდებულებით მიმართა, რა ინტონაციით მიმართა. თუ კი ჩვენ გაღიმილიანები ვიქნებით, თუ კი ჩვენ ერთ მაგალითს გარგამოვიყენებთ სხვა მაგალითებად იმისათვის, რომ ჩვენ გავითვალისწინოთ ეს და გამოვიყენოთ სამშენებლო მასალად ამა თუ იმ ადამიანის ქცევა. ყველა ადამიანს თავისი აზრი აქვს, თავისი ცხოვრება აქვს, თავისი აღზრდა აქვს და რატომღაც მისცა თავის თავს უფლება, რომ საყვედური გითხრას, ან არ მოეწონოს, მაღალი ვარ თუ დაბალი ვარ თუ ვიღიმით, ზოგი ძალიან განერვიულებულია საერთოდ რატომ ვიღიმით. თუმცა, დიახ, და საერთოდ იცით როგორ არის, ამა თუ იმ ადამიანს ჩვენ ქვეყანა ვართ, ბატონებო და ქალბატონებო, რომლებმაც საშინელი ტრავმები გადავიარეთ, ეს არის ომები და ჩვენ მე ვარ თაობა, რომელიც მოვესწარი ამ ზუსტად აი ამ სამაჩაბლოს აფხაზეთის ომებს და ჩვენ ყავს ტრავმირებული ადამიანები, რომლებსაც მე ხშირად ვსტუმრობდი, ვინც არ იცის, მინდა გითხრათ, იმ ბაღებში, იმ სკოლებში მასტერკლასებს უტარებდით. ზუსტად ომის პირველივე დღეს იქ ვიყავი, იქ ვიდექი მარჯანიშვილზე, სადაც იმ უწვერულვაშო ჩვენს პატარა ბავშვებს თო ხელში აღებული არ ქონდათ ის ავტომატი, უამრავი ადამიანია, რომელიც იქ ცხოვრობდა, უამრავია, რომელიც მაშველად წავიდა, ხო, და საქართველოს დასაცავად იყო, უამრავი პრობლემა გვაქვს ჩვენ, აი ამჯერადაც ომი გვაქვს ჩვენ და გვებრძვის ჩვენ რუსეთის ქვეყანა, გვებრძვის და ზუსტად ძალიან ბევრ ადამიანს ეს შფოთებათ აქვს ჩამდიდარი, იმიტომ რომ არაფრით არ ვართ დაცულები. ვინ გაბრაზდება ჩვენთან, რუსები ჩამოვიდნენ თუ უკრაინელები ჩამოვიდნენ თუ ვიღაცა ადამიანები, კი, მაგრამ ჩვენთან ხო ყველანაირი ბატონი და ოჯახი ჩამოდის, ჩვენც ხო ყველგან, მე ვსწავლობდი მაგალითად რუსეთში და ესე ხელაღებით როგორ შეგვიძლია, რომ ვიღაცა მის გაჭირვებული ადამიანი არ შევიფაროთ. მე ვცხოვრობდი და ვიყავი იმ უკრაინაში და აი როგორ შეიძლება ეს უსაყვარლესი დაბომბილი განადგურებული ადამიანები არ შევიფაროთ, ხო? ძალიან დიდი მოთმინება და ძალიან დიდი პასუხისგებლობა გვმართებს ჩვენ ყველა ჩვენთაგანს.
ამიტომ შფოთები იწება მაშინ, სადაც არა აქვთ ნდობა. ეს არის ბავშვობაში არის სათავე. Და ყველას გთხოვთ, რომ ნუ ეტყვით საყვედურებს, ნუ ცორცულს, ნუ პატარა ბავშვს, მე აქ ჩავყარე ბურთები, სადაც შვიდი ბურთია, შიგნით ჩაგდებული. Და რატომ არის მუქი ფერი? ზუსტადაც ვიტყვი მე, ეს არის ჩვენზე დამოკიდებული, იმ ბავშვს 6-7 წლის ასაკში, ამბობენ საერთოდ 6 წლის ასაკში, მაგრამ უფრო გაიზარდა ახლა, რადგან ყველაფერი შეიცვალა, უფრო მე ვიტყვი რომ 7 წლის ასაკამდე ყველა შემთხვევაში ყველა ბავშვი ისე უნდა მოვექცეთ როგორც მეფეს და როგორც დედოფალს, საყმედური არ უნდა ვუთხრათ, უნდა მოვუსმინოთ, ნატრები უნდა ავუსრულოთ, ავუხსნათ უნდა, კი არ ვუთხრათ რომ შენ ასეთო და შესაძიზღარო და სულ ასე იქცევი, სწორად უნდა ვასწავლოთ ქოთანთან ურთიერთობა, სწორად უნდა დავსახოთ ჩვენ ქვეყანა მძიძების თემატიკა, ტრენინგები უნდა გავუკეთოთ, უნდა იყოს სახელმწიფო პროგრამები დახმარების, რომ ბავშვი როდესაც რაღაცაზე გაღიზიანებულია დღევანდელ მდგომარეობაში, ხო, ის ჩვეულებრივი შიშები რაღაცას რო ეშინია, მშობელი ძალიან ხშირად გზავრობ მე, როგორც ტაქსით, ასე სამარშრუტო, ასევე სხვადასხვა საზოგადოებრივი ტრანსპორტით, სოციოლოგიური მკვლევები მაქვს მე კავკასიონის ენერგიას და არავისთვის არ არის დამალული და დაფარული, რომ ჩვენს ქვეყანაში ძალიან ბევრი ღატაკი ოჯახი ყავს, ძალიან ბევრი სოციალურად დაუცველი ყავს, ძალიან ბევრი წასული ადამიანები, იმიტომ რომ ბანკებში ვალი აქვთ ოჯახის ჯანმრთელობის და შვილები რომ და ოჯახი რომ რაღაცნაირად გაისტუმრონ და ნელა-ნელა იცლება საქართველო იმისთვის, რომ პირველი რაც ჩვენს ქვეყანაში საფრთხე შეგვექმნა, ეს არის არ ჩანს სამუშაო ადგილები, სადაც გვექნება ნორმალური ანაზღაურება, არ ჩანს დამფასებელი ადამიანები, სადაც განათლებულ ადამიანებს ექნება აუცილებლად ის შესაბამისი ხელფასი, რომ იყოს ის გახარებული და ბედნიერი, რომ შეძლოს თქვენ მოქმედებაც. ამდენი გაჭირვებული ოჯახი და ამდენი დაავადებული ოჯახი ვერ გვეყოლება. ეს ბურთები არის ქვემოთ ჩალაგებული, ჩვენზეა დამოკიდებული. ამ ჭიქეაში ბატონებო და ქალბატონებო, აი ეს ბურთები იქნება აი ასეთი სერი, ფერი და შავი ფერი და დავაბინძურებთ თუ არა, თუ შევძლებთ რომ იყოს აი ასეთი ლამაზი ფერი, იყოს ზურმუხტის ფერი, იყოს მარჯნის ფერი, იყოს მზის ფერი, ესა თუ ის ბურთები. ჩვენზეა დამოკიდებული, ჩვენი წლები ჩვენზეა დამოკიდებული, ზუსტად ის საფრთხეები, რომლებიც ჩვენ ამა თუ იმ პერიოდში გავიარეთ, ბადებს იმ შფოთებს, რომელიც ჩვენ სხვადასხვა ასაკში გვირთულდება. და შიში, რომელიც ძალიან ნორმალურია ის, რომ სადღაც მე 11 სართულიდან ფეხი არ გადმოდგას ადამიანმა და რომ გადავარდება და არ გადავარდეს, ძალიან ნორმალურია ის შიში იმის, რომ გადავარდნი შიშია. შიში იმის, რომ ჩემი შენობა, ჩემი კორპუსი, ჩემი ოფისი, სადაც ვცხოვრობ, არის ნორმალურად აგებული, როცა ვხედავ, რომ ამდენი მიწისძვრა იყო და ჩვენ ვართ ქვეყანა, რომლებმაც მიწისძვრები გადავიტანეთ. მაგრამ ქალბატონოლიკა, მაინტერესებს, იმიტომ რომ გისმენდით და ხომ არ ჯობია რომ ადამიანებმა ცოტა ნაკლებად იფიქროს ამ ყველაფერზე, იმიტომ რომ თუ ასე ყველაფერზე დეტალურად ვიფიქრეთ, შეიძლება უფრო მეტად არ ვიცი, აი შიში კი არა მოვექცეთ საოცრებაში, რომ ჩავიძიროთ და მაგაზე, ზუსტად მაგაზე გვაქვს აქცენტი გაკეთებული, რომ მე მგონი რომ ნაკლები უნდა ვიფიქროთ მსგავს რაღაცებზე. მაშინ არა, ეს არის საფუძველი საწყისში თუა დაბინძურებული, დროულად უნდა მივმართოთ, არის ინტერნეტ სივრცეში უამრავი მასალა, სპეციალისტის დახმარება, ამა თუ იმ ჩვენ მაინც მოდიან ჩვენთან ყველანაირი კლიენტი, ხო, სხვადასხვანაირი შფოთის წარმატება ჭირდება მას, თუ ამ ეტაპზე სხვადასხვა შფოთი აქვს, თუ აშრილობა აქვს, თუ ძალიან არის ჩვენს ქვეყანაში სუიციდის აზრები, სუიციდალური აზრები და სუიციდი, ამიტომ იმისათვის რომ ეს შფოთი არ დადგეს, ამა თუ იმ ეტაპზე განვლილი ის პერიოდები, რომლებიც შეიძლება სულ პაწაწინა, აი ზუსტად შადრევანში ბავშვის პატარა მარიტას წყლის დროს ფობია გაუჩნდეს ამ ადამიანს და ისეთი შფოთები დაეწყოს ფობიამდე, რომ ეს იყოს ძალიან მტკივნეული. და ისეთ როგორ არის, როდესაც ძალიან ბევრი ადამიანია, როდესაც ჩვენ ტრანსპორტში ჩავჯდებით, ეს ტაქშია, გზავრობთ სხვადასხვა ქვეყანაში თუ ასე შემდეგ, ყვება სულ საშინელ ამბებს და სხვათაშორის ეს როცა შფოთითი აშლილობა აქვს ამ ბატონს, ეს არის ტაქსის მძღოლი, ეს არის სამარშრუტო, ვიღაცას უნდა რომ ფანჯარას ჩაუწიოთ,
ვიღაცას უნდა რომ პირიქით სიცოცხლე არ არის რეალობა რა ეს არის რეალობა და ზუსტად ეს არის რომ როდის ხდება ამ გამწვავება ამ სხვადასხვა შფოთვითი ან შლილობა მე მგონი რომ ადამიანებს ზოგ შემთხვევაში უყურთ ეს გამწვავება ბატონებო და ქალბატონებო როდის ხდება გაფერადება ამა თუ იმ სიტუაციის ეს არის ჩვენი წლები რომელიც მუჭაში გვაქვს მოქცეული და ზუსტადაც დროულად უნდა გავრეცხოთ რომ ის ეტაპზე არ ვიცი ჩვენ ხვალდაზე რომელი მოტოციკლეტი სადგად მოვა რომელი მანქანა საიდან გამოხტება როდესაც ჩვენ ვიცით რომ ადამიანებს აქვთ პრავა აღებული ანუ მართვის მოწყობა აღებული მაგრამ არა გვაქვს ჩვენ შედეგი ისეთი დამდგარი ზუსტად ეს არის რომ შფოთვითი აშლილობაზე არასაკმარისი მხარდაჭერის დროს ყველა ჩვენთანაც მოგეთხოვება რომ მოსწავლე არ დავსაჯოთ მოსწავლეს არ დავუკარგოთ სწავლის სურვილი რომ მოსწავლე არ ვცემოთ უამრავი მე დამავალ ეს ბატონებმა და ქალბატონებმა დიდები არიან საკმაოდ მაგრამ დღესაც უკვე 30-40 წლის ადამიანებს აქვთ ძალიან დიდი სანერვიულო გამხდარი და ძალიან დიდი შფოთვითი აშლილობა რომელიც ძალიან ვერაკ დაავადებაში დეპრესიაში და ფობიებში არის გაჭედილი და გადასული. თუ კი შიში არის ზუსტად რაციონალური მდგომარეობა, როდესაც ჩვენ ვიცით რა არის, აი ფობიები არის ზუსტად ქალბატონო განცა. ეს არის ეს ცნობიერია შიში, მაგრამ ფობიები უკაცრავად შფოთები არის ზუსტად, როდესაც არაცნობიერში არის გადაბარგებული, ესა თუ ის შიში, ანუ გაურეცხავი შიში, სად მიდის? ორგანიზმი ინახავს ბატონებო და ქალბატონებო. უამრავი რაღაც არის ჩვენ სანამ ფობიებზე ვისაუბრებთ, ამ ფობიების მიზეზები არის ზუსტად ის შფოთები და აშლილობები, რომლებიც არ გარეცხილა. რამდენი ფულიც გინდა ვიშოვოთ ჩვენ, რამდენი კარგი სახლიც და მაღალი მანქანაც ვიყიდოთ. ან რამდენი კარგი, ასე ვთქვათ, უზრუნველი ცხოვრება გქონდეს ის, რაც ჩვენ გვაქვს, ჩვენი პირადის გარემო შევიძინოთ ესა თუ ის აგზური, ვისეირნოთ, დავისვენოთ თუ ასე შემდეგ, შიგნით არსებული ფობიები, შიგნით არსებული შფოთვები და შიგნით არსებული ის შიშები, რომელიც შფოთშია გადასული და თუ არ გავრეცხეთ, თუ არ ამოვიღეთ, აი ესე ზემოდან, თუ არ დავხედეთ, თუ არ დაველა პარაკეთ შფოთვები თავისი დაარირეცხება ბატონებო და ქალბატონებო და ვერ მოგატყუილებთ მაგისთვის რომ შფოთი გაივლის ის რომ შეგვეშინდა და გამოცდილება გვაქვს ხელი დავიწვით ჩვენ ამა თუ იმ რაღაცის გადმოღების თუ ასე შემდეგ შეიძლება ნებისმიერი რამე დაგვავიწყდეს შეგვიძლია დაგვავიწყდეს მაგალითად 5 წლის წინ სად ვიყავით რა გავაკეთეთ ან ნოემბერში რა მოხდა თუ ეს ჩვენი დაბადების დღე არ არის და უფრო მეტად გაფერადებული არა გვაქვს ის დღე რომელიც არის დღესასწაული და ზუსტად იმ დღეს ვცდილობთ ხოლმე უფრო მეტი პოზიტიური ისტორიით, ჩადებული ისტორიებით, თუ იმ დღესასწაულით ეს ახალი წელი აღდგომათო, ჩვენი საყვარელი ოჯახის წევრის დაბადების დღეა, გავიფერადოთ ხოლმე, მაგრამ აი წარმოიდგინეთ, სხეულია ეს ჩვენი, ფსიქია ხომ არის სული ხო, შიგნიდან ამ სხეულში არსებული სული, როდესაც არის დაბინძურებული, შფოთვები არის ზუსტად ამისი მიზეზები და რა უნდა გავაკეთოთ? ამისათვის ხომ იმისათვის რომ შფოთები გამოვანთავისუფლოთ პირველ რიგში დავწეროთ ბატონებო და ქალბატონებო რაც გაგვახსენდება ის აუცილებლად მეორე აუცილებელია რომ სუნთქვითი ვარჯიშებით ეს ჩვენი შფოთები როცა უკვე დავწერთ ზედ და დავხედავთ როდის გვაქვს ეს შფოთები ამა თუ იმ სიტუაციაში როცა შფოთი დაგვემართა და პანიკური აშლილობა ახლავს უკვე იმ შფოთებს შფოთის დამართების შემთხვევაში ჩვენ აუცილებლად უნდა გავით ვალისცინოთ, გავიხსენოთ, ეს შფოთი სად დაგვემართა, როდის დაგვემართა, რა მდგომარეობაში, რა გაგვახსენა, ბავშვობის რა ეტაპი გაგვახსენა. ძალიან ხშირად არის ხოლმე, რომ დედისა და მამის ურთიერთობა, რომელიც ჩვენს ქვეყანაში განსაკუთრებით ძალიან იშვიათია, ანუ ცოტა პროცენტია, ვისაც ბავშვებს, რომლებსაც წესით უნდა ქონდეთ მათ თავისი ოთახი, თავისი საძინებელი, წესით უნდა ქონდეთ მათ ის თავისი აუცილებელი საკვები, რომელიც თელ სხეულს ყვებავს და როცა ვეუბნებით რომ არა უჭირს, გექნება, როდისღაც იქნება, დღეს არა გვაქვს და ხო ხედავ რო არ გვაქვს. ეს შფოთვითი აშლილობის გამძაფრებას დიდობაში იწევს. ძალიან ხშირია ხოლმე შიშები მდიდარი ადამიანების, ადამიანები რომლებიც უზრუნველი არიან ხოლმე გაღარიბების, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ეს ადამიანები რისკავენ სხვადასხვა რაღაცას, მაგრამ ვარდებიან დიდ ვალებში და ხშირია ფსიქიატრიული აშლილობები და სუიციდალური
აზრები და სუიციდის დამთავრებაც, სუიციდის მცდელობაც. ჩვენს ქვეყანაში როგორც არასდროს ისე ვარი გახშირებული ძალადობა ასევე. თუ კი დროულად მოვაგვარებთ შფოთვით პრობლემებს, ტკივილებს, გავრეცხავთ დროულად, როგორც სუნთქვითი ვარჯიშებით, ესევე ფსიქოლოგთან დამოკიდებულებით, თერაპიით, ასევე გადაყრით იმ ნეგატივის, არასასურველის. მაგ შემთხვევაში ამოკლებული ხო ბატონებო და ქალბატონებო, სანამ ეს ჭიქა აი ქვემოთ არის მარტო ყრია, მანამდე არის ეს არ არის სავსე და მხოლოდ ძირშია. სანამდე ფინჯანში არის წყალი შიგნით ჩავსებული, თუ ჩვენ ბოლომდე გავავსებთ ამას, ეს გადმოვა ჩვენი სხეულიც ასეა. ჩვენი სხეული წურება ჩვენ სამწუხაროდ გადაცემის პირველი ნაწილი, ამიტომ უნდა გავიდეთ რეკლამაზე გავიდეთ და ნახოთ როგორ შეიძლება ჩვენი ცხოვრების გაფერადება და იმ ნეგატივის ამომხობა და პოზიტივებით გავსება ჩვენი ცხოვრების ლამაზი გაფერადებული წლების. არ გადართოთ, იყავით ჩვენთან ერთად, სულ მალე დაგიბრუნდებით დროებით. მაშა, ასე დაუბრუნდით ისევ პირდაპირ ეთერში შუადღე მშვიდობისა კიდევ ერთხელ და გადაცემის მეორე ნაწილში, როგორც დავაანონსეთ, ეს არის ფობიები და ძალიან ბევრ ადამიანს აქვს სწორედ სხვადასხვა სახის ფობიები და ძალიან ბევრი სახეობა არსებობს. მაგალითად, ჩემ შემთხვევაში ეს არის მწერების, რომელიც უფრო მეტად ეს არ არის შიში ჩემი აზრით, ეს არის უფრო სხვა რაღაცა, არ მსიამოვნებს და არ მომწონს. დიახ, ეგ არ არის ფობია, ეგ არის შიში, რომელიც არის სხეულის ჩვეულებრივი მდგომარეობა და განწყობა გიფუჭდებათ, იმიტომ რომ თქვენ უკავშირებთ ქალბატონო გვანცა ამა თუ იმ მოვლენას, რომელიც თქვენი ცხოვრების ისტორიაში გადახდათ და თავიდანვე რაღაც არასწორად მოგაწოდეს. შეიძლება ეს იყოს გულსაბნევი, შეიძლება ეს იყოს სათამაშო, შეიძლება ბავშვებთან თამაშის დროს რაღაცა ბავშმანების მეერი ბუზია ხოლმე ხშირად, კალია ხოლმე, ძალიან ხშირად ნემსი წელია ქალბატონო. ან გარეთ გასული, როდესაც ბაღში თამაშობდით, ანუ ბუნებაში თამაშობდით და ბავშვებთან ერთად ერთობოდით, ამ შემთხვევაში უამრავი მკბენარი არის ხოლმე, რომელიც ჩვენ ამა თუ იმ სიტუაციაში ვიღაცამ იმ შემთხვევაში დაინახა და ზუსტად აი ეს ისტორია გაქვს დამახსოვრებული. ეს არის შიში, სხეულის მდგომარეობა, რომელსაც ვიღაცა თავის სახელებს არქმევს, მეშინია და ვიღაცამ ტკივა, ვიღაცამ ცხვენია, ვიღაცა ეს ახტაცებებია ყველა და იმ შემთხვევაში, როდესაც ბავს არ აუხსნეს ჩაულებრივი შიშია, არ ფოთი არ არის, იმიტომ რომ თქვენაცაც ბძანებთ, ეს არის შიში და ზიზღი, ხოლო ფობია და შფოთი არის სხვა რამე. აი შფოთის შემთხვევაში, როდესაც არის ხოლმე ძალიან გართულებულ მდგომარეობაში, როდესაც ძალიან ბევრ ადამიანს აქვს, ხო? შიში ჩვენ შეგვიძლია დავხედოთ, ნახოთ რაც არის. შფოთის შემთხვევაში, როდესაც არის უკვე შფოთვითი აშლილობა, პანიკური შიში, როდესაც არის, ეს ძალიან მწვავეა ხოლმე და წლების წინ ხდება ხოლმე ესა თუ ის სიტუაცია, მაგრამ ფობია არის ზუსტად ეს ირაციონალური მდგომარეობა, რომელზეც ფაქტიურად არაფერი არ არის საიმისო, რომ ჩვენ რამეს გვეშინოდეს. საფრთხეს არ წარმოადგენს უბრალოდ იმ შიშების, გართულებული შიშების, იმ შფოთებში გადასული მდგომარეობის, ხოლო შემდეგ, რადგან ვერ გავრეცხეთ, ვერ გამოვან თავისუფლად სხეულიდან და მივიღეთ უკვე არა ის შფოთვითი მდგომარეობა, უკვე გამწვავებული ფორმით, არის ფობია, მაგრამ ამ ფობიებს ზუსტად ეს არის ირაციონალური მდგომარეობა და ეს ფობიების მიზეზებიც არის ხოლმე იგივენაირად იმ შიშების და იმ შფოთების გამო გაურეცხავი, მოუცილებელი შინაარსები არ გარკვეული, როდესაც არის, ანუ როდესაც შინაარსები არა გვაქვს ბატონებო და ქალბატონებო, ამა თუ იმ გავლილი ისტორიების არ დავდეთ ნებისმიერი თერაპევტი, ნებისმიერი ფსიქოლოგი, დაგახატინებთ იმ შიშს, იმ კალიას, მე თქვენს რო დამთავრდება ახლა, დაგახატინებთ აი ამ კალიას, გადმოვიტანთ ფურცელზე, დავინახავთ შემდგომ კიდევ განსხვავებულ საკუთრებულ ნახატს გავაკეთებთ და ზუსტად აი ამ ნახატების საშუალებით, არ თერაპიების საშუალებით ხდება ხოლმე გარკვეული
გარეცხვა. დიახ, ძალიან ბევრი ფობია არსებობს, ისევე როგორც შიში, და ჩვენ დაგვემატა ომის ფობია, დაგვემატა ჩვენ პანდემიის ფობია, ძალიან სერიოზულ მდგომარეობაში ვართ და შოკურ მდგომარეობაში, რადგან ფაქტი და შედეგი შფოთვითი აშლილობის, არასტორი დამოკიდებულების, ექიმების არასტორი მიმართვის, არაპროფესიონალიზმის, ყველაფერ შეიძლება კონდეს უსიყვარულობის, როდესაც არის ზედმეტი სიფრთხილი არ არის გამოწეული ამა თუ იმ და იმ აპარას თუნდა ჯანგვით აპარაც, ხო, არაპროფესიონალი ადამიანი მეორეს ბაქტერიების სავსე იმ ჯანგბადის სასუნთქიდან მეორეს გადაუტანს, ხო, და ხედავს მის თვალწინ ძალიან ბევრი ადამიანი დაგვეხოცა ჩვენ, ხედავს მის თვალწინ როგორ გარდაიცვალა ადამიანი, შემოსული ჯანმრთელი რაღაცა პატარა სიცხე და როგორ გაორთოლდა. დიახ, ეს არის უკვე შფოთვით აშლილობებში, ზუსტად ეს არის შემდეგ უკვე გადასული იმ უბედურებაში, ეს გართულებული შიში, პანიკურ შიში, რომელიც ძალიან არის გახშირებული და ყველამ უნდა ვიცოდეთ, რომ არ კლავს ეს პანიკური შიში, რომელიც შემდეგ გადადის ის ძლიერ ტკივილში, სომატურ დაავადებებში, სხეულის ფიზიოლოგიურ ტკივილში და სულიერი მდგომარეობა უფრო რთულდება და მძიმდება. ზუსტად ამიტომაც ჩვენი ფობიები, ესა თუ ის ისტორია, ესა თუ ის შინაარსი, მე რამოდენიმე მაგალითს გეტყვით, ჩემი გამოცდილებიდან, იმ მეცნიერების გამოცდილებებიდან, როგორ ხდება ამ ფობიების დამარცხება და როგორ ხდება ეს დანახვადი, ესა თუ ის ფობია, როგორ გავუმკლავდეთ მათ, აი თუნდაც შეხების შიში. თუ კი ბავშვობაში ესა თუ ის ადამიანი, ხო, არასწორად მოკიდეს ხელი მტკივნეულად, მასწავლებელმა ძალიან ხშირი შემთხვევაა, რომ მასწავლებელმა როდესაც ამ ადამიანს ცუდად მოკიდა ხელი და ასე ვთქვათ ძალათი დასვა, ან კუთხეში დააყენა, ან გარეთ გააგდო, ან შეარცხვინა, ან მოქაჩა, ამ ადამიანს უკვე შფოთვითი აშლილობის შემდგომ, ვიღაცას დეპრესიაში სხვადასხვა პერიოდში დიდობაში უკვე გადასდის, ვიღაცას კი სხვადასხვა სიტუაციაში ფობიებში გადასდის და ამიტომ არ შეუძლია მას ზუსტად, თუ კი ახსენებს ის საკლასო ოთახს, თუ კი მაგალითად ძალიან ხშირად არის ხოლმე შეხების შიში, აბლუტოფობია, ჩვენ ვიცით აგორაფობია და კლაუტოსტროფობია, როდესაც არის დახურული სივრცის შიში და ღია სივრცის შიში, აი ეს შიშები რატომ ხდება ხოლმე, თუ კი ის არასწორად ეშინო და არა უხსნეს და მაინც გაიყვანეს გარეთ, მას აგორაფობია იმიტომ ემართება, ღია სივრცის შიში ემართება ზუსტად იმიტომ, რომ ძალათი გააკეთებინეს ესა თუ ის რაღაც, ხოლო ეს ჩაჯდა შემდეგ ეშიში სირცხვილად, მტკივნეულ ისტორიად შეინახა, ხოლო შემდეგ ის ფოთვად არის გადანახული, არაცნობიერში ქალბატონებო და ბატონებო, არის ხელუხლებელი და არაცნობიერი არის ზუსტად ის ყუთები, სადაც ჩვენს გარეშე, თუ ჩვენ არ მოვინდომე, თუ ჩვენ სპეციალისტთან არ მივედით, თუ ჩვენ ეს ყუთები მზად არ ვქენით, არ დავდეგით და არ ვთქვით, რომ მე მზად ვარ, რომ გავანთავისუფლო ჩემგან, მე მზად ვარ, რომ თერაპია ჩავიტარო, მე მზად ვარ, რომ ჩემთვის აუტოტრენინგი დაგერ, ინტერნეტში უამრავი ინფორმაცია, ხო, ვნახო როგორ აკეთებენ, ან თუ მყავს მეგობარი სპეციალისტი და თუ ფინანსურად ამ ეტაპზე არ შემიძლია და ზუსტად აი ესე ირეცხება ესა თუ ის შიში. თუმცა შეხების შიშზე როდესაც ჩვენ ვაპარაკობთ, ეს ძალიან ხშირ შემთხვევაში ხოლმე ადამიანებს ისეთი მტკივნეულად, ეს არის ფობია, ანუ ფობია არის როგორც ვთქვით ირაციონალური შიში, რომელიც სინამდვილეში არ არსებობს. ეს არის ჩვენი შენახული ისტორია, ეს არის ჩვენში დამჯდარი ისტორია და ზუსტადაც თუ ჩვენ იმ სხვადასხვა ეტაპზე გავლილი ისტორიის შინაარსებს შიგნიდან დავდებთ, თუ გავიხსენებთ ჩვენ რომ გვეშინია, თუ სპეციალისტთან ერთად, დედასთან ერთად, თუ მეგობართან ერთად მივალთ ზუსტად იმ ადგილზე, ერთად შევალთ, ხო, აი მაგალითად დახურული სივრცის შიში ლიფტის შემთხვევაში, როდესაც ვერ ხდება, ან ბავშვებს უნდათ რომ შუქი იყოს ანთებული და ვიღაც ეუბნება, რომ ძალიან ხშირ შემთხვევაში დიდ ასაკში, ხო, ეს ისეთ ზე გავლენას ახდენს,
მის ქორწინებაზე, მის შვილიერებაზე, ანუ რეპროდუქტიულობაზე, მის გადაწყვეტილებაზე, ამა თუ იმ პროფესიის არჩევის, თუ ამა თუ იმ სიტუაციას და ზუსტად ეს უკაცრავად ეს ჰეპტოფობია კონკრეტულ შემთხვევაში, ეს შეხების შიში. მტკივნეულია, თუ კი ჩვენ მას არ ვკითხეთ. ძალიან ხშირად ქონია ხოლმე მოსულა ასეთი შიშებით, ასეთი ფობიებით ადამიანები, რომლებიც ტაძარში არიან, ინსტიტუტში არიან, ანუ სტუდენტები არიან, თუ სხვადასხვა ადგილზე, მეტროში ჩადიან, თუ სხვადასხვა ადგილზე. იცით, როდესაც ადამიანები კიდებენ მას ხელს დაუკითხავად, ან რაღაცას ჯერ ხელს კიდებენ, ეს არის ყველაზე მიუღებელი ფორმა, რომ ხელს კიდებს და მისთვის ეს იმ დონემდე მტკივნეულია, თითქოს ამოაწვეს, თითქოს ამოაშანთეს. ძალიან ხშირად არის ხოლმე ლოცულობ, მაგალითად ადამიანი მიდიხარ ტაძარში, ხო, ჩვენ მართლმადიდებელი ქრისტიანები ვართ, ან გადაადგილდები ამა თუ იმ ადგილზე და დაძაბულ ადამიანს, ფიქრებში წასულ ადამიანს, ეს, რადგან ფობიაში აქვს გადასული, ეს ძალიან ტრამულია. ძალიან ხშირად გვაქვს ჩვენ სიახლეების შიში, ეს გახლავთ ნეოფობია, და სიახლეების შიში არის ის ფობია, როდესაც არ არის წახალისებული ბავშვობაში, დიდობაში ადამიანი და რაც დაიწყო, მან ამა თუ იმ სიტუაციაში რაღაცა მიუტანა მშობელს, ნახე დედიკო რა დავხატე, ნახე როგორ მოვიმოქმედე, ნახე რა ავაშენე, იმ სათამაშოებით ნახე მე დავშალე, როგორ გავაკეთე. თუ კი შეურაცხყოფებს აყენებენ ადამიანები ბავშვობაში თუ დიდობაში, ესა თუ ის საქმე, ესენი არიან გეოლოგები, ესენი არიან მეცნიერები, ესენი არიან მწერლები, პოეტები, თუ ნებისმიერი ადამიანი, რომელიც დიდი სიყვარული, დიდი ენთუზიაზმით ამა თუ იმ საქმეს აკეთებენ და დაუწონეს სულ, შეურაცხყოფა მიაყენეს, ცუდ გარემოში ჩააგდეს, შეარცხვინეს. ნახეთ, ძალიან ხშირად არის ხოლმე სკოლაში ამა თუ იმ რაღაცის გაკეთების დროს ხოლმე, ხო, შეხედეთ როგორ არის, რაღაცა ბავშვმა ახალი გააკეთა და უნდა რომ მოყვეს, უნდა რომ თქვას, თუნდაც ნებისმიერ სიტუაციაში მას აქვს თავისი დღიური თუ ასე შემდეგ, და ხშირ შემთხვევაში ვიღაცა ადამიანი, რომელსაც არ არის, ბოგმელიც არ არის ბავშვობაში წესიერად და აღზრდილი, და მას არ ეუბნებიან, რომ არ შეიძლება სხვისი დღიურის წაკითხვა, არ შეიძლება სხვისი ნივთის და ჩანთის მოჩხრეკა, და იქიდან ამა თუ იმ რაღაცის ამოღება ამ კონკრეტულ სიტუაციაში, მაგალითად გადაწყვეტა შეყვარებულს ყვავილი მოუტანოს, ან გადაწყვეტა რაღაცა ისეთი გააკეთოს მისთვის, რაღაცა სასიამოვნო საჩუქარი მოუტანოს. თუ ვინმე მოკიდა ბავშვობაში ხელი, სტუდენტობაშია თუ სხვადასხვა ასაკში, განსაკუთრებით გარდამტეხ ასაკში, როდესაც ძალიან გრძნობიარეები არიან ხოლმე ბავშვები, თუნდაც თმები თუ შეიჭრა ამა თუ იმ ადამიანმა და ადამიანს, რომელსაც ძალიან უხდება მას, მაგრამ ეუბნება რას გავხარ, ვირას აშინელება და ასე შემდეგ, შერცხვენის დროს არის ხოლმე ზუსტად აი ამ ახალის დაწყების შიში. ამიტომ ასეთი ადამიანები ინოვაციებს, ანუ ნოვატორებად არ გამოდგებიან ხოლმე, სანამდე აი ეს შიში არ გაოვლით. ძალიან ხშირად ვიცით, რომ ძალიან ბევრ ადამიანს ეშინია ცეცხლის შიში, ეს არის პიროფობია, და ძალიან ხშირია, როდესაც მას ტრამვად და ფობიად გადაექცევა ხოლმე, იმიტომ რომ ერთხელ დამწვარი ხელი ბავშვობაში, ან ერთხელ გაკეთებული რაღაც იყო მისთვის ძალიან მტკივნეული, მოატყუილა ვიღაცამ და უთხრა, რომ ნახე ამაზე დაადე ხელი, რა საყვარელია, ნახე რა არის, ნახე გახსენი ეს, და ამ დროს ეს არის ისეთი ადგილი, სადაც ხელის დაწვა, ან მოხსენი მიდის შენ და ბავშვს ან ორთქლზე აქვს. ძალიან ბევრი ფობია გვაქვს ასეთი ჩვენს კლიენტებთან, როდესაც მოდიან და აი ამ სიტუაციაში ძალიან ძიმე გამოცდილება აქვთ აი ამ ცეცხლთან დაკავშირებით. ასევე ჩვენ წინა გადაცემაში შიშების დროს ვისაუბრეთ ჩვენ ფრენიშიზე, აეროფობიაზე, რომელიც არის საკმაოდ გავრცელებული, ძალიან ბევრი ფილმია ამაზე, და ზუსტად აი ამ შემთხვევაშიც ჩვენ მაშინაც ვსაუბრობდით და ახლაც ვიტყვით, რომ აეროფობია ფრენის შიშის დროს ჩვენ უნდა თავიდან სპეციალური ადგილებია თერაპიისთვის, სადაც შეიძლება მიყვანა, სადაც შეიძლება აი ამ უკვე მგზავრობის დახატვა, სადაც შეიძლება ჩვენ წარმოვადგენინოთ, ადამიანებმა უნდა წარმოიდგინოთ, ბატონებო და ქალბატონებო, რომ თქვენ უკვე იმ ადგილზე ხართ ჩაფრენილი, სადაც ძალიან საყვარელ ადამიანთან ერთად ეს არამარტო ბედნიერ ქორწინებას და საქორწინო მოგზაურობას ეხება, არამედ შეყვარებულების ან სტუდენტების ამა თუ იმ ადგილზე დასასვენებლად, ამა თუ იმ ქვეყნებში
ქვეყანაში ძალიან საინტერესო ადგილზე უკვე ჩაფრენილი, როდესაც ხართ ეს წარმოიდგინეთ და აი ამ საოცარ სიამოვნებას, საოცარ ადგილებს ათვალიერებთ თქვენ და ეს არის უკვე შედეგი ფრენის დროს. თუმცა ხო არის ხოლმე კიდევ ერთი გამოსავალი, როდესაც შეიძლება სულ მცირე 50 გრამი კონიაკის შედეგად, როდესაც ეს სტრესი, არამარტო ეს სტრესი, არამედ ესა თუ ის ფობია შეგვიძლია ჩვენ საუბრის დროს შევიყოლიოთ ადამიანი, ისევე როგორც ფოთვითი აშლილობის დროს ბატონებო და ქალბატონებო, უნდა გადავატანინოთ ადამიანს სხვა საკითხზე საუბარი. მისი ობიექტი ამ ერთი მდგომარეობიდან რისიც ეშინია, აუცილებლად ეს შედგება მაშინ, თუცა როცა ჩვენ დავანახებთ, რომ ნახეთ როგორ ადვილად შეიძლება, აუცილებლად უნდა შევეკითხოთ მას მისი ცხოვრების შესახებ, რაღაცა ისეთი პიკანტური ან სასიამოვნო, როდესაც ასაკშია ეს ადამიანი, უნდა ვკითხოთ მას. გამოიყენეთ ეს მეთოდები, პირველი შეყვარებული, აი გოგონა პირველი, თუ ეს ბატონია, ვაჟია ეს, თუ ეს როგორ მოხდა თქვენი პირველი სიხარული, თქვენი პირველი სიყვარული, თქვენი პირველი ფრენა, თქვენი სტუდენტობისთვის, ამა თუ იმ ადგილზე ადამიანები, სადაც სწავლობდით, ხო? ეს ჩაფრენის გარეშე ესე ხო ვერ ჩავიდოდით, ხო? სახასაბასავეთ ფეხით ხო ვერ ვივლიდით. ამიტომ არის ზუსტად ეს ტრანსპორტი და ჩვენ შეგვიძლია გადავატანინოთ ამა თუ იმ ადამიანს, თუ თერაპევტის საშუალება არ გვაქვს, თუ იმ სპეციალისტის, რომელიც თქვენს ცხოვრებას მთლიანად შეცვლის, ფსიქოთერაპია სრულად ცვლის ადამიანის ცხოვრებას, რეცხავს შიშებს შიგნიდან, დამოკიდებულებას ცვლით წარსულთან და ვიცით ჩვენ, რომ ზუსტად როგორც შფოთვითი აშლილობა და შიშები, ისევე ფობიები არის ზუსტად დროებზე დამოკიდებული. როგორი აქვს ესა თუ ის დრო შენახული ადამიანს, როგორ არის ესა თუ ის ადამიანი ბატონებო წარსულშია დარჩენილი, ანუ ჩვენ ვიცით, რომ სამი დრო გვაქვს: წარსული, აწმყო და მომავალი, და ზუსტად ჩვენ აწმყოში უნდა ვიცხოვროთ აქ და ამჟამად, უნდა გავაცნობიეროთ და გავაცნობიერებინოთ იმ ბატონებს და ქალბატონებს, რომ აქ და ამჟამად ცხოვრება მშვენიერია, ეს იყო წარსული, და თუ ამ წარსულს ძალიან ბევრ ადამიანს აქვს შფოთვითი აშლილობა და შიშები, სიკვდილის შიში ჩვენ თავიდანვე ვისაუბრეთ, როდესაც მას ახლობელი ადამიანი გარდაეცვლება და ის დაკარგავს უკვე ცხოვრების შინაარს, ის დაკარგავს, აი როგორც დღევანდელ სიტუაციაში, ესე რომ ესეც გაივლის, დრო მკურნალია. დრო არ არის ბატონებო და ქალბატონებო მკურნალი, დრო არის ჩვენთვის მოცემული და ზუსტად აუცილებელია, რომ დრო დავიხმაროთ იმისათვის, რომ ესა თუ ის პრობლემა გავრეცხოთ, გადმოვიტანოთ როგორც ნახატებში, როგორც ნაწერებში, შეგიძლიათ ბატონებო და ქალბატონებო აი ამ ჩვეულებრივი ერთი ჯადოსნური ბლოკნოტი, რომელშიც არაფერი არ წერია და ერთი ჩვეულებრივი კალამის საშუალებით ჩვენ ჩვენი დღიური შევფნათ, გავაკეთოთ, ჩავწეროთ, რისი გვეშინია, რატომ გვეშინია, როდესაც დავაკვირდებით, რომ რისიც გვეშინია, ეს იყო წარსული, და როდესაც გავაანალიზებთ იმას, რომ წარსული უკვე ჩვენ ვერაფერს ვეღარ დაგვიშავებს და აი ზუსტად რა დროსაც შეგვეშინდა, როდესაც შეგვეშინდა ის ფოთვითი აშლილობა, როდესაც გვემართება, რომელიც არ კლავს სინამდვილეში, მაგრამ ძალიან ტკივნეულია და ძალიან ბევრი თერაპია და ბევრი წლები ჭირდება იმისათვის, რომ კი არ შევეგუოთ ამას, გავასუფთავოთ ისევე როგორც სამოსი, ისევე როგორც ჩვენი ბიოლოგიური მოთხოვნილების დროს. და გადაცემის დრო გვეწურება, ამიტომ თუ შეიძლება, კი ბატონო, შევაჯამოთ უამრავი შიშიდან გამომდინარე, გვაქვს ერთ-ერთი ძალიან ტკივნეული შიშები, ასევე არის გაუპატიურების შიში არის, როდესაც ძალიან ბევრ ადამიანს, იმიტომ აქვს ეს ფობიად ჩარჩენილი, რომ ტაქსი იყო ჩამჯდარი და არასწორად მოიქცეს ახლობელმა ადამიანმა, ძალიან ცუდი რაღაც შესთავაზა და იყო ეს სექსუალური შინაარსი, სხვადასხვა ისტორიები, თუ ჰქონდა მას თავისი პირადი გამოცდილება როგორც სტუდენტებთან, თავის კურსელებთან, თუ ასე შემდეგ, და მხოლოდ აი ამ შემთხვევაში ხდება ხოლმე სხვადასხვა ფობიების დროს მტკივნეული და ზუსტად კიდევ ერთი დეტალი, აბლუტოფობია, რომელიც არის ხელების დაბანის შიში, ეს ფობია სინამდვილეში, რომ გავაცნობიეროთ ეს ჩვენი პანდემიის შემთხვევაში, ბატონებო და ქალბატონებო, ეს იყო ყველაზე მნიშვნელოვანი, რადგან ვირუსი იყო, ხშირად გვიწევდა ხელების დაბანა და ძალიან ტკივნეული იყო.
იყომ. გემშვიდობები შეხვედრამდე. წარმატებებს. ძალიან დიდი მადლობა, ეს იყო გადაცემა ცხოვრებას. უღრმესი მადლობა, ეს იყო გადაცემა ახალი შუადღე გვანცასთან ერთად. მე გემშვიდობებით ნახვამდის. მადლობა ხალხო ალეკა.